Каралисменда Георгис Тацмендели Сахалобис гимназияში სასწავლო პროცესი განახლდა სასწავლო წლის დაწყება ძველი სტილით ახალი წლის თარიღს ემთხვევა. Каралис гимназияში დაახლოებით 300 მოსწავლე სწავლობს სწავლის დაწყება მოსწავლეებს სასულიერო პირებმა მუსიკალურმა ჯგუფებმა შინდა ფორტე მიულოცეს. Ძალიან ბევრი ქველმოქმედი ადამიანის მეშვეობით ხდება ამ გიმნაზიის დამშვენება, განვითარება. ჩვენ სკოლას უკვე ის გამოუშვნენ ისეთი ესე ადამიანები, ეს რომლებიც აქცევენ ისეთი დონეზე აიყვანებენ თქვა რომ ჩვენ სკოლას, ну სადაც მოხდება ძალიან ну ისეთი აი პროფესიული სწავლება ეს მოხდება. მართლაც მნიშვნელოვანია დღეს ესეთი სულიერი კერები, რათა მომავალი თაობა ყველაზე მთავარი აღიზარდოს, ნეობრივი აღიზარდოს, მორალით აღიზარდოს სიკეთით და რათა იგი შექმნას მომავალში თავისი ქვეყნის სიძლიერე და მშვიდობა და კეთილდღეობა.